დაბრუნდით ყოველდღიურ რეალურ სივრცეში და კიდევ ერთი ძალიან საინტერესო და სასიამოვნო ინიციატივის შესახებ მინდა მოგითხრათ. ხვალ ყაზბეგის 21 ნომერში გამართება საქველმოქმედო ფონდ ღვთისმშვილების და ორგანიზებით ძალიან საინტერესო გამოფენა აქცია. ბატონი გოგი და მურცხალაძეა ჩვენთან სტუმრად და ჩემი უსაყვარლესი მხატვარი ოლეგ ტიმჩენკო არ შემიძლია დიდი სიყვარულით არ მომიკითხო ეს ადამიანი და აქცია რომელიც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებს დაეხმარება. ბატონი გოგი და მოდით აქციასთან დაკავშირებით 70 მხატვარი იღებს თუ არ ვცდები მონაწილეობას და 80-მდე მუშევარი იქნება. მოდით მოკლედ აქციასთან დაკავშირებით. ეს დაგეგმილი საქველმოქმედო გამოფენა, ეს მხოლოდ ჩემი ინიციატივა არ არის, ეს არის ქალბატონ დალი ფოდიაშვილისა და ჩემი ერთობლივი პროექტი, ესეთნაირად ჩავთვალოთ. ქალბატონ დალის სურვილი იყო, რომ არა მარტო ჩემი ფონდის ბავშვებისათვის, არამედ 22 ბავშვი მყავს ფონდში და ქმედ უნარო სტატუსის მქონე ბავშვები და ამავე დროს მოგვეძებნა ისეთი ბავშვები, შეშმოპირები, რომლებიც თვითონაც რომ ხატავენ, წერწავენ, რაღაც ხელსაქმეებს აკეთებენ და ერთ-ერთი ორგანიზაცია ასეთი მოიწია, რომლებსაც ჰყავთ. ეს არის ბავშვი ოჯახის საზოგადოება, ესეთი კავშირი არის და ზუსტად აი ეს კატეგორია ბავშვები. იმათი ნამუშევრები რომ ნახე, არა საოცარი რამე ხო და თავიდან ჯერ გვინდოდა რომ მაგათი ნამუშევრები რომ გამოგვეტანა გამოფენაზე გასაღებად, მაგრამ ჯერ ვიფიქრეთ, მე რამი გვიტანია რომ აქეთ გამოვარდოთ და გადავწყვიტეთ რომ აი ბატონი ოლეგი და რომელი ერთი ჩამოთვალე მე ჩამოწერილი მაქვს და ისეთი რადის თორდია გივითოიძე ნინო ჩაკვეტაზე ქეთი მატაველი და ძალიან ბევრი ცნობილი უცნობილესი მხატვრები რომლებიც ესე იგი აი ამ ცნობილი მხატვრების თანამედროვე მხატვრების შემოწირული ნახატებით ვაკეთებთ აი ამ საქველმოქმედო გამოფენას შემდგომ ვეხმარებით აი ამ 30 ბავშვს მითენ რა ქვია რაც საჭირო არის მაგათთვის აი ხატვისათვის, ძერწისათვის ის აი პროფესიონალი მხატვრებისათვის აღtildeებათ ფონდი, საღებავები, ტილოები და ისინი. ასე და არა მარტო ფურცელი და ფანქრები არ არის საუბარი, რაც პროფესიონალებს ჭირდებათ. პლუს ამას თუ კი დაგჭა საშუალება თანხის, გვინდა რომ უკვე ზამთარი დგებოდა, ზამთრის შესაბამისი ჩასაცმელები რაღაც რომ ვიყიდოთ ამ ბავშვებისათვის და ამის გარდა არის კიდე 22 ბავშვი ჩემი ფონდის, იმათვის უკვე ეს არის სოციალური დაუცველი ოჯახებიდან და წინა საახალწლოდ პროდუქტ ებით გვინდა რომ დავეხმაროთ რომ აი წინა სახელმწიფოს რა უნდა იფიქროს საშუალო და უცნობი ოჯახმა თუ არა ფინანსები და პროდუქტები რაც რეალური სივრცე აუცილებლად ჩაერთვება ამ პროცესში და თქვენ ბავშვებთან ჩვენ ხელდამშვენებლები მოვალთ ამას პირდებით აუცილებლად იმიტომ რომ წინა სახელმწიფოს რა თქმა უნდა კარგი იქნება რომ ეს არ იყოს მხოლოდ რაღაცა კონკრეტულ დღესასწაულებთან დაკავშირებული და ასეთი რამ ხდებოდეს მუდმივად ოლენ მე დარწმუნებული ვარ რომ შენ პირველი ჩაერთვებოდი ამ აქცია გამოფენაში რას ნიშნავს შენთვის დაეხმარო ადამიანს და ვთქვათ გაიღო ისაც შენთვის ყველაზე ძვირფასია შენი ნახატი რაით რა ნინო მე ეხლა პირველად არ არის ეს მე ძალიან ბევრჯერ აი ეს თხოვნებით ყოველთვის ვარს არ ვამბობ მაგაზე რა თქმა უნდა იმიტომ რომ ბავშვების დახმარების ესეთი რაღაცაა რომ არ ამგონი ვინმე უარი თქვას მაგრამ მე ცოტა რა არ მომწონს ისე გულახდილად გეტყვი რომ ეს არ გადაიზარდეს ეგ ტრადიციაში თუ ეგ ტრადიცია იქნება აი დახმარება ბავშვებს ეს იგი ფატრები ახმარებიან ბავშვებს. მე მგონი ეს ცოტა არასწორია, იმიტომ რომ ის არის ცოტა ტრადიცია უკვე ცული იქნება. ეს არ არის ნორმალური, იმიტომ რომ პრინციპ სახელმწიფო უნდა დაეხმაროს პირველ რიგში. ეგ არის იმდათ მიზერი. რას ნიშნავს ეს სურათების დახმარება, იმიტომ რომ ფატრებს თვითონ უჭირთ გაყიდვა სურათების და გაყიდვა ძნელია, ფატრებსაც ჭირდება დახმარება, აქედან დაიწყოთ და უფ და ახლა ავანტყოთ ბავშვებს და ვისაც უჭირს ბავშვებს, ეს ცალკე თემაა და მე რა თქმა უნდა დიდი მადლობელი ვარ აი ეგეთი ადამიანებს, როგორც გოგი ბატონი გოგი და ხო თავის ინიციატივით რა აკეთებს რაღაცას აი ფატრებსაც ვინც თავის ინიციატივით რაღაცა, მაგრამ მე კიდე მინდა ვთქვა, რომ ეს არ არის გამოსავალი რა. რა თქმა უნდა, ამაში აბსოლუტურად გეთანხმებით, ეს არ უნდა იყოს ასე. მაგალითად, დარწმუნებული ვარ, გაცილებით უფრო ბედნიერი იქნებოდი, თუ შეძლებდი ბავშვებთან მისვლას და თქვა მასტერ კლასის ჩატარებას მათთან ერთად დახატოს. არის ესეთი რამ გათვალისწინებული, შეიძლება ესეთი რამ. არა, ეს კი ეს შეიძლება, რა თქმა უნდა, მე მქონი აი ახლა ახლა ბავშვები ჩამოიყვანეს, ვარკეთილის სკოლა იყო ესეთი, ჩემ გამოფენის ბოლო დღე იყო. დახურვასაა თხოვეს და სიამოვნებით მივედი მთელი კლასი მოვიდა ბავშვი ისე გახარებულები ერთად დავხატეთ მე დავხატე პორტრეტი ერთი ბავშვის
ისინი ხატავდნენ როგორც შეუძლიათ მიყურებდნენ გახარებულები წავიდნენ ძალიან ეს პროდუქტი ვაჩუკი და რაღაცა ეს რა თქმა უნდა ძალიან კარგია და აი მასალები ხარზე ვამბობ რომ მეტი დახმარება ჭირდება ბავშვებს რა თქმა უნდა ანუ რა თქმა უნდა სახელმწიფო უნდა იზრუნოს იმაზე რომ ასეთი აქციები იყოს უბრალოდ თქვენგან რაღაცა სიამოვნებით გაკეთებული და არა ეს უბრალოდ როგორ შეუძლია ბატონ გოგიტა, მე როგორც ვიცი, ეს ნახატ ამ ნახატებს არ ექნება რამე განსაზღვრული ფასი, ეს იქნება მთლიანად იმაზე დამოკიდებული თუ მსურველი, ვთქვათ, თავად რა თანხას გადაიხდის ნახატში. როგორც ვიცი, ასეთია. არა, ეს რაღაც გვინდა. ვთქვათ, სიმბოლურად რაღაცა ფასი მაიცემოს. რომ თლათ ის გაუფასურებაც არ გვინდა ნახატის, იმიტომ რომ პირველ სახლა იმის როგორცაც ახლა ვერ ვაღალებ ამას კარგად რომ თლათ ბოლო ფასებზე და გაბიკებზე არ გვინდა დავეხანოთ რომ ეს ამოდენა შემოწირულობით ხო რაღაცა რეალური შედეგი ხო უნდა მივიღოთ და ახლა ერთ რაღაცა მინდა კიდე დავორთო ბატონმა ოლეგმარაც ბრანო რომ და თქვენაც შეგეკითხეთ რომ ამ გამოფენის ფარგლებში გადაწყვეტილი გვაქვს ეგეც ქალბატონ დალესილი ინიციატივა არის რომ გამოფენის შემდგომ როცა ამ ყველაფერ ნაყიდებს რაც არის სათირო ნივთები რაც უნდა ვიყიდოთ ან რომ მავიტანთ ამ ორგანიზაციაში შემდგომ ხატურები ვისაც კი დროის საშუალება ექნებათ ისინი ხომ შეზღუდ ის შესაძლებელი სპირები არიან უმეტესობა მათგანი ეტრით გადაადგილდება და იმათ ისინი რომ არ ვაწვანოთ გადაადგილებაზე არა იქ ადგილზევე სადაც არის მაგათი იგი ოფისი ორგანიზაციის არა ადგილზევე ჩაუტარებენ ეს ცნობილი მხატვრები იმას მასტერ კლასებს და ამაზე უკვე საკმაოდ ბევრმა გამოთქვა თანხმობა და ეს რა თქმა უნდა სასიხარულო არის ჩემთვისაც და თქმა უნდა იმ ბავშვებისთვის როცა ცნობილი მხატვარი როცა მივა მაგასთან ძალიან სასიხარულოა და და ვიცი რა მიხარია ბავშვი. შემდგომში თუ გაქვთ მაგალითად გადაწყვეტილი ასეთი რამ, რომ ვთქვათ, უკვე ამ ბავშვების მიერ დახატული ნახატების გამოფენა გაყიდვა გაკეთდეს. მომავალ წელს ეს მოს მშვიდობა მოგწეს და მომავალ წელს ნამდვილად გვაქვს სავარაუდოდ ფიქრობ, რომ ეს უფრო ბავშთა დაცვის დღესთან დაკავშირებით იმას ქნათ, მოვაწყოთ დიდი გრანდიოზული იგი გამოფენა გაყიდვა ამ ბავშვების ნამუშევრების და იმიტომ რომ მე თვითონაც ქალბატონინო მაქვს მაგის საკმაოდ დიდი გამოცდილება, როცა ეს ოჯახში ყავს შეზღუდული შესაძლებლობის კონებისვილი, რას ნიშნავს? და გაცილებით უკეთ იცნობ პრობლემას დავიწყოთ აქედან, თავის დაღაცხადი, იმიტომ რომ მე ზუსტად ეს მაინტერესებს. აი, ყველაზე მეტად თავად ბავშვები რას ითხოვენ და ვისთან შეხვედრას ითხოვენ? თუ აქვთ ხოლმე რაღაც განსაკუთრებული სურვილები, რაც, ну, ჩვენ პირობებში რამდენადაც შეიძლება, ვთქვათ, შეიძლება რომ დაუკმაყოფილოს ბავშვები. მშობლის სურვილებს თავი დავანებოთ ბავშვებისთვის ძალიან დიდი სტიმული არის ამ შემთხვევაში კიდევ ამ ბავშვებზე ვიტყვი რომ როცა მასთან მიდის ცნობილი მხატვარი ცნობილი მსახიობი თუ ცნობილი მომღერალი არა თქვენ ვერ წარმოიდგენთ რამოდენად სიხარული არის აი მაგათი თვალები მეტყველებს მაგათი თვალები ამბობს ყველაფერს უკვე ის სიხარული იმდენად დიდი არის მაგათი რომ რა ვიცი, ძნელი ალბათ სიტყვებით გადმოცემა ყოველთვის. ოლეგ, აი, შენთვის რა არის მათთან ურთიერთობა? რას გაძლევს შენ ეს? მაინტერესებს, აი. რა, ბევრ რაღაცას მაძლევს. მე ეხლა ხო ვასწავლე აკადემიაში პრინციპში და ეხლა იქ მართლა ვიკითხე ხელფასის გულისთვის არ დავდივარ მართლა, იმიტომ რომ იქ მიზერია, მაგრამ მე ძალიან კაი ჯგუფები მყავდა და ну, როგორც ბავშვები გავიცანი, მაგრამ უკვე ხო მე უკვე დამეგობრდი და დღემდე მეგობრობდი და რა თქმა უნდა, ეგ არის აუცილებელი ესეთი პროცესია. ბავშვი იქნება თუ მოზარდი თუ სტუდენტი, არ აქვს მნიშვნელობა. უბრალოდ უნდა იყო, რასაც თქვენ არ ავნე, ხო ხდები? ურთიერთობაში მე ბავშვთან ურთიერთობ როგორც დიდთან. დიდთან, ხო, ჩვეულებრივ და ეს ამათ მოწონს კი არა, უფრო პატი ისა, უფრო ჯერავს შენი ბავშვი, ვერ მოატყუებს შანსი არ არის. აი თამაშით იმით ეგარი წვილი და ამიტომ ძალიან ვერ შეიძლება ისწავლო ბავშვებისგან. აი მე გეტყვით მარტო ურთიერთობაში კი არა, ნახატებიდან შეიძლება ისწავლო. ეგეც ფანტასტიკურ რაღაცებს ხატავენ ზოგჯერ, რომ ყველა მხატვარი შეიძლება აიღოს ძალიან ბევრი და ისწავლოს. და მაგალითები არსებობს მაგათი. და აი თქვა, როდესაც შეზღუდული შესაძლებლობის ბავშვები არიან, ამ შემთხვევაში არის რაიმე განსაკუთრებული ის, რაც თქვა, მეტად ჭირდება თქვა რაღაცის ახს, აი მეტი ურთიერთობა ჭირდებათ თუ აი რა არის ის თქვა განსხვავება? არ მქონია ეს პრაქტიკა მაგათთან ურთიერთობის, არ მქონია, მაგრამ ჩემ ერთ სტუდენტს ჰქონდა, არის ეგეთი ანდრია დოლიძე, რომელიც ასწავლიდა მაგათ და ეს მე როგორც ვიცი, ანდრია იყო ბედნიერი აი ამ ურთიერთობით, ეს იგი გახარებული კაცი იყო, შეცვლილი რა, იქიდან რომ მოდიოდა ბავშვებისგან, იმდანაც
Aber უფრო მეც ღებულობდა აი ამ ბავშვები ძალიან გაგზავნებია. Და მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობა ის არის. ისე ხო აბსოლუტურად გაგზავნები არიან და შენს გიწევს ეგეთი რო იყო და გამოდიოდი იქიდან აბსოლუტურად ეგეთი მეამეთ. Და ეს ძალიან მაგარი ენერგეტიკა არის ახლა. ეს აი სანამ დაკარგვა ადამიანო. აი ამას თუ კარგავ ესე ადამიანი აღარ ხარ. აზრი არ აქვს ხელოვნებას. ნახატები გაქვთ მოტანილი ბატონო, გიქტა. ხომ არ ვანახოთ მაინც მაყურებელს მის სიამოვნების გადავავლებით. ეს არის თენგიზ მირზაშვილი. თენგიზ მირზაშვილი ჩუბჩიკას ოჯახმა მისმა მეუღლებ ქალბატონმა მანანამ დღეს გადმომცა 3 წელი ნახატი, ერთი მეორეზე უკეთესი ულამაზესები. Ну, ბუნებრივია. და კიდევ ბატონო, ანუ ფიქსაც აქვს თავისი ნახატი. თანელი. აი ეს არის ის არაჩვეულებრივი ნახატი. მე მინდა ახლა რომ ნახოს მაყურებელმა ეს ნახატი აუცილებლად. აი ეს იქნება ხოლმე გამოფენილი ყაზბეგის 21-ში. მე ძალიან მინდა მოუწოდო ყველას, ვისაც სხვა ეკნება იმის საშუალება, რომელი საათიდან რომელ საათამდე შეიძლება მოვიდეს. 6 საათი არის ოფიციალურად გახსნა გამოფენის და სამშაბათი, ოთხმაშაბათი, ხუთშაბათი, პარასკევი ფაქტურად კვირის ბოლომდე შაბათი დღის პირველ ნახევრამდე ეს ექნება ყველა მსურველს ესე მოვიდეთ შეიძინოს ეს ფასები მართლაც მისაღები ფასები იქნება და რა ვიცი ყოველი თეთრი ყოველი იქ შესაწერი ყუთიც იქნება დადგმული და ეს ყოველი თეთრი დამიტერეთ რომ მიდის ამ ბავშვებზე ამ 52 ბავშვზე და რომ მე კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა რომ აღარ მე თვითონ წეგანაც მოგახსენეთ რომ ვიცი რა არის ტკივილი ვიცით თვილის ტკივილი და ვიცი რა არის დახმარება რამხედენად დიდი ძალა აქვს გვერდი თანადგომას ი 90-იანი მწარე ძნელი წლები მაქვს გამოვლენილი ზუსტად როცა მშიოდა მწყუროდა როცა მე სიცხლვაoverlineვდი წამლის შესაძენად ბავშვისათვის და ეს ბავშვია საუბარი ქალბატონ ნინო ბერი გაბრიელის საფრანგეთში ბავშვთან ფეხი აიდგა ეს ბავშვი შვილიანი თემი და გეუბნებით არა სიცხლობითა და აი ამ ხალხის თანადგომით ზოითხნაი დღეს ბავშვი ცოცხალი მყავს და გამოკეთების გზაზეა დამდგარი და აი ეს რაც მე მაქვს გავლილი არა აი ამ ოჯახებმა არ მინდა ვინმე ასეთი ძნელი გზა გაიაროს და აი სული და გულით მინდა რომ რაღაცნაირად გავაღიმო ისინი რაღაცნაირად ხელი შეუწყო ამ ბავშვებს ერთი მხიარული დღე მაინც მივანიჭოთ ამგეთ ეს აი მოწამის მანტიაში არის შევიმოსები მაგრამ რაღაცა იმოდენა დიდ სტიმულს მაძლევთ რაღაც იმოდენა დიდი სიხარული და ბედნიერებაა როცა მე მაგათ გაღიმებულ სახეებს ხედავ რომ რა ვიცი უბრალოდ სიტყვებით გადმოცემა მიჭირს რა თქმა უნდა არსებობს თავისთავად ხადია ის რასაც მართლა ვერ გამოხატავს სიტყვებით მაგრამ მხატვრებს აქვს უნარი და საშუალება რომ ეს ყველაფერი აი ესე გამოხატონ ესე არაჩვეულებრივად მე დარწმუნებული ვარ ხოლმე ძალიან ბევრი ადამიანი მოვა ხვალ და კვირის ბოლომდე ყაზბეგის 21-ში აუცილებლად და შეეწევიან იმ ადამიანებს ვისაც ყველაზე მეტად ჭირდებათ ამ ცნობა შენი დახმარება მე გიორგობის წინვანად გასასწაულს გილოცავთ გისურვებთ ყველაფერს საუკეთესო წარმატებას ყველა კეთილ საქმეში რომელსაც ამოიწყებთ და რა თქმა უნდა თქვენ შემოქმედებაში ოლეგ რომელიც არის სრულიად ფანტასტიკური ნამდვილად აი სიტყვები თუ კი რამეში არ მეყობა ალბათ იმის აღწერაში როგორ მიყვარს ოლეგ ტიმჩენკოს არაჩვეულებრივი შემოქმედება ძალიან დიდი მადლობა მოგზენებისთვის ხვალ გიორგი ახმეტელი იმუშავებს თქვენთან ერთად არა ლევა მოთხოზი იქნება ხვალ ზეგ ალბათ გიორგი ხუჩაბა ჩვენ შეხვდებით ისევ ერთმანეთს და მე აქვე მინდა დავაანონსო რომ პარასკევს საღამოს 10:00-ზე რეალურ სივრცეში თოქშოუში განიხილება თემა უვადო პატიმრები მე აქვე ვისარგებლებ მომენტით და იმრებს ვინც ამ ცოტას არის ციხეში ულოცავ გიორგობის მინდა დღესასწაულს უსურვებ ყველაფერს კარგს და მალე დამთავრებული იყოს გამძლეობა საქმე უნდა და მალე დამთავრებული იყოს მათთვის ეს ძიმე პერიოდი ძალიან დიდი მადლობა მომზენებისთვის ჩვენ მალე შევხვდებით ერთმანეთს ნახვა